ახალციხელი მოცეკვავების კიდევ ერთი წარმატება ქვეყნის მასშტაბით 14 და 15 ნოემბერს დედაქალაქში გამართულ კონკურსში, რომელშიც საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან ათობით მოცეკვავე მონაწილეობდა. ახალციხელმა სპორტსმენებმა მოწინავე ადგილები დაიკავეს. ტურნირში ყველა ასაკობრივი კატეგორიის სამაჯილისო სპორტული ცეკვების წარმომადგენლები იყვნენ ჩართულნი. მასში მონაწილეობა ახალციხიდან 13-მა ახალგაზრდა მიიღო. მოცეკვავეები მედლებით დაჯილდოვდნენ. სამცხე-ჯავახეთის სპორტული და სამაჯილისო ცეკვების ფედერაციის თავმჯდომარის თქმით, სტუდიას ეხარულის მოსწავლეების საერთაშორისო ჩემპიონატისათვის მზადებიან, რომელიც დეკემბრის თვეში სომხეთში ჩატარდება. თითოეულ ქვეჯგუფში დაახლოებით 20-30 მონაწილეობდა, მაინც ღებულობდა მონაწილეობას და თქვენ წარმოიდგინეთ ამხელა რესპუბლიკის მასშტაბით ჩვენი პატარა ახალციხის წარგზავნილები, რომ აი ესეც შედეგს მოგცემენ, ეს იყო რა თქმა უნდა ამაღელვებელი და ძალიან სასიხარულო. მე კმაყოფილი ვარ ჩვენი სტუდიის მოსწავლეებით. მე ავიღე მეორე ადგილი, ძალიან გამეხარდა და მე ვიყავი თბილისის ჩემპიონატზე და ავიღე პირველი ადგილი. მე ძალიან გამეხარდა, ვიყავით 17 გოგო, იყვნენ ძლიერები.